ჩემთვის ცნობილია, რომ დღეს სამეგრელო ზემოსვანეთის სამხარო მთავარ სამმართველოში ჩამოსულია შინაგან საქმეთა მინისტრი, ბატონი გიორგი გახარია. Და დღეს ინიშნებიან სამმართველოს უფროსები. Და მე მინდა მინის ხმა მივაწვინო იმასთან დაკავშირებით, რომ გიორგი გვილავამ და ლევან კვირგვაიამ, რომლებიც თანამდებობრივად ახლა არიან ზუგდიდის სამმართველოს უფროსის მოადგილეები, ამ ადამიანებმა გააყალბეს ჩემი ექსპერტიზები, ყველაფერი ჩემი უკანონოდ მოხდა ჩემი დაკავება 8 თვე და 11 დღე უდანაშაულოდ ვიჯექით ციხეში, მედავებოდნენ ყაჩაღობას, ლენდო მიკროსაფინანსო ორგანიზაციის ყაჩაღობას და აქედან გამომდინარე გაუმართლდით და დღეს შემდგომ ცნობილია ისიც, რომ ეს ადამიანები კონკრეტულად გიორგი გვილავა ინიშნება ზუგდიდის რაიონული სამმართველოს უფროსად, ვაპროტესტებ ამ მოთხოვნას, რომ გიორგი გვილავა არ დაინიშნოს ამ თანამდებობაზე, ამ ადამიანის მიმართ აღძრულია სისხლის სამართლის საქმე საოლქო პროკურატურაში, დაწყებულია დევნა სისხლის სამართლის საქმეზე და დაისაჯონეს ადამიანები და არაპირიქით დაწინაურდნენ. მინდა მინის მივაწვინოს ყველაფერი, გადახედოს, მოიკითხოს და გაიგოს თავიდან ბოლომდე თუ როგორ არის ადამიანების და ასეთი არაპროფესიონალები არ დაინიშნონ თანამდებობებზე და საპასუხისგებლო თანამდებობები არ მისცემ ამ ადამიანებს. ამას ვაპროტესტებ.